ვუძღვნი ბატონ მიშა სააკაშვილს. ბატონო მიშა, რატომ გებრძვია? საქართველოში ჩატარდა Georgian Global Fashion Week. ბაფთა გაისწორე. დალი ჩიტალაძე მომვარ და გიჟივით ბაფთებზე ხომ მაგათ აშლილი აქვს. ვურეკავთ დიზაინერ ივას. ეკიდება ცეცხლი, აი გვინდა რომ სულად შევიძინო და დავწვათ. დაივა ერისთავი. რო წაიღეთ ლილოდან ეს კოლექცია, როდის უნდა დააბრუნოთ? ვურეკავთ ციცინო შურღაიას. არასოდეს ინტელიგენტი ადამიანი მსუქანი არ ყოფილა. სოციალურად დაუცველი იშვიათი გამონაკლისია ჩვენ ქვეყანაში. კი, ეკრანზე არ ეტევა, ტელევიზორში 200 კილოს იწევს. ვურეკავთ ლევან რატიანს. მე რო საავადმყოფოს დემონტაჟს ვიწყებთ და პაციენტები ხო გაყვანილია. აპარატი ხო არ იყო შეერთებული ბიჭო, კაცი არ მომაკვლევინო. ვურეკავთ ლალი ჯანაშიას, პედიატრს. ჩემი შვილი არ გადის უკვე მეხუთე დღეა კუჭში. ვურეკავთ სექსოლოგ არკადის. 35 წლის ვარ და ვაჟიშვილობის დაკარგვა მინდა. ვურეკავთ ლაშა უჩავას. რა მოწყენილი ხართ, რა სიმღერებს უსმენთ, ხო მშვიდობა გაქვთ? სოფლო აღარ არის. რატო? რამდენი წლისაც ვარ, იმის დამსახურებაა. დაბლოკილი ხარ. ხო. მიშა თავხედია? კი, არის, მიმწოლია რაღაც. გინდა ჩემ და მიშას ქორწილი? მიშა თუ არის შენი მთავარი სიყვარული ცხოვრების. შემდეგი შეკითხვა. ეს შენ მოგვწონს გიulis კურქები? ისე თვალებით მიყურებ, შეიძლება ხვალვე გამაქრონ და. ვიღან, ვის აქვს მაგის? მიშა არის შენი საქმრო. სანდრა რულოსთანო ციხეში გააწერა ხელიო. მაგ დეტალებზე ლაპარაკი არ მინდა. სანდრასთან როგორი ურთიერთობა გაქვს? ესე ფიქრობ ხოლმე რო გიხარ? წინასწარ ვამზადე. ეგ სიმღერა მიშას მიუძღვენი? კი, მიშას მიუძღვენი. მიშას უშვებენ. ბიძინა ივანიშვილი მიშას არ გამოუშვებს. თქვენ ამოწყდით 100 წლის მერე. მოდი ვეტყვი, რომ ორსულად ვარ. რა მაგარია, რა კარგად მოგისწრია. გისწრია. არ მეს. ქალის ტანგა არ არის? ხო, არ არის. ლიფი არ არის. ლიფია, კაცო, აი ესეთი.